რეგიონისთვის კიდევ ერთ მტკივნეულ საკითხს შევეხებით, ამჯერად ბულვარის შესახებ ვისაუბრებთ. ბათუმის ბულვარის საკითხზე შექმნილმა კომისიამ მუშაობა დაასრულა და რეკომენდაციები შეიმუშავა. შედგა თუ არა თანამშრომლობა და რამდენად ნაყოფიერი გამოდგა კომისიის წევრების ორი შეხვედრა, ეს მას შემდეგ გამოჩნდება, როცა შემუშავებული რეკომენდაციები არჩილ ხაბაძეს წარედგინება და განსახილველად მთავრობის ხდომაზე გავა. მანამდე კი კონკრეტულად რას გულისხმობს ეს რეკომენდაციები, ხილეთ ლანაძეძე მიესა და ნოდარ მჟავანაძის სიუჟეტი. ეთხოვებს კონტრაქტორ კომპანიას შეაჩეროს მესამე ანგარიში მიმდინარე სამუშაოები, რათა არ მოხდეს დამატებითი ხარჯების გაწევა. უნდა შემუშავდეს მესამე ანგარიშის პროექტი და აგებული უნდა ექნას შესაბამისი ნებართვები. ასევე კომპანიასთან უნდა ექნას მიღწეული შეთანხმება, რომ ეს ხელშეკრულება ამ ხელშეკრულებაში შევიდეს ცვლილებები და შესაბამისი გასახვა ხდებოდეს. ამ რეკომენდაციების შემუშავებით ბათუმის ბულვართან დაკავშირებით შექმნილმა კომისიამ მუშაობა დაასრულა. რეკომენდაციების თანახმად, სამუშაოების ტურისტულ სეზონამდე დასრულებისთვის ბათუმის ბულვარმა უნდა მიიღოს გამარტივებული შესყიდვების შესახებ თანხმობაც. გამარტივებული შესყიდვის საშუალებით გამითარდეს ეს კონცეფცია, რადგან თუკი გამოცხადდება აღნიშნული ელექტრონული ტენდერი დაახლოებით ტენდერს, საუკეთესო შემთხვევაში, თუკი პრეტენდენტები არ დაიწყებენ დავებს და გასაჩვილებას, ჭირდება მინიმუმ 45 დღე და ამ ვადაში ფაქტობრივად იმის შემდგომ უკვე სამუშაოების შესრულება იქნება რთული. შემუშავებული რეკომენდაციები მოიწონეს მესამე სექტორისა და საინიციატივო ჯგუფის წევრებმა, თუმცა საკუთარ თავზე ფინანსური და იურიდიული პასუხისმგებლობის აღებას თავი აარიდეს და კომისიის ხდომისაქმს ამოტივით ხელი არ მოაწერეს. გზები ან რეკომენდაციები, რომელიც კომისიამზე იქნა წარმოდგენილი ფინანსთა სამინისტროს მიერ, თავისთავად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ერთ-ერთი გზა, რომელსაც შეიძლება ეს პრობლემა იქნას მოგვარებული. საზოგადოებრივი ორგანიზაციები და ასევე საინიციატივო ჯგუფი მისაც შეცნოთ მიიჩნევს, რომ მოწვეული წევრების მხრიდან არ მოხდეს კომისიას ეს რუთ ხელმოწერის დაფიქსირება, იმიტომ რომ ეს ჩვენ ვახორცელებ საზოგადოებრივ კონტროლს და საზოგადოებრივ მონიტორინგის კუთხით, ეს არ მიიჩნევთ მისაც შეცნილად. იურიდიულ და ფინანსურ მხარეზე საზოგადოება პასუხისმგებლობას არ იღებს. თვითონ მოგვაწოდებენ ინფორმაციას რა და როგორ ხდება, იმასაც შევამოწმებთ. დათანხმდება თუ არა მთავრობის ახალშეთავაზებას და დაზარალდება თუ არა აღნიშნული ცვლილებებით სამუშაოების მწარმოებელი კომპანიის ფინანსური მდგომარეობა, კომპანიის წარმომადგენელი ამბობს, რომ ეს ახალი პროექტის გაცნობის შემდეგ გახდება ცნობილი, თუმცა ამ ეტაპზე ისინი თანამშრომლობისთვის მზაობას ადასტურებენ. მის შემდეგ ჩვენ რომ პროექტს ნახავთ, რა თქმა უნდა, იმის შემდეგ გადავწყვიტავ და მე ვფიქრობ, რომ არ იქნება ესეთი კაბალური, რომ რაღაც კომპანია დაზარალდეს. ამ შემთხვევაში მომხრენი ვართ, რომ ასე გაკეთდეს, როგორც ხალხმა გადაწყვიტა და როგორც ჩარევის თავმჯდომარე გადაწყვიტავს. იქონიებს თუ არა ბულვარის ადმინისტრაციაში დაანონსებული საკადრო ცვლილებები გავლენას მესამე ალეის აღდგენის პროცედურებზე უცნობია. თუ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ვენდობით, აღნიშნული პროცესი დროებით შეჩერებულია, თუმცა ცვლილებების განხორციელების შემთხვევაში ხოშიც კი იონა წითელაძის განმარტებით პროცესი არ შეფერხდება. დროებით შეჩერებულია პროცესი, არ ვიცი ახლა თავრობის თავმჯდომარის გადასაწყვეტია, გათავისუფლებს თუ არა ბულვარის ადმინისტრაციის დირექტორს, თუ დირექტორი გათავისუფლდება, რა თქმა უნდა, მოვალეობის შემსრულებელი ან დირექტორი ვიღაცა განისაზღვრება და დაიკისრება მოვალეობა. ანუ ეს პროცესი ერთმანეთს ხელს არ შეუშლის. კიდევ ერთი რგოლი, რომელიც აღნიშნული რეკომენდაციების გატარებას და ცვლილებების განხორციელებას უნდა დათანხმდეს, აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოა. არანაირი დები ამაზე არ არის, როდესაც წარმოადგენს ჩვენ მაშინვე განვიხილავთ. ჯერ არ შემოსულა პროექტში ცვლილება, შესაბამისად წინსწრებით ვერ მოგახსენებთ, შემოვა თუ არ შემოვა, თუ შემოვა იმ შემთხვევაში, განხილვის შემთხვევაში რა გადაწყვეტილება იქნება, როგორი იქნება საბჭოს წევრების დამოკიდებულება, ამას ბუნებრივია წინსწრებით ვერ გეტყვით. კომისიის მიერ შემუშავებული რეკომენდაციები აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს ხვალ გადაეგზავნება. რეკომენდაციებისთვის ოფიციალური სახის მისაცემად კი საკითხს სავარაუდოდ მთავრობის უახლოეს ხდომაზე განიხილავენ.